ეხლა არის ღამის პირველი საათი. მივატრიალებ კამერას, აი. ნახეთ. და ახლა უკვე რამდენიმე დღეა არ მძინავს ამ დრომდე და უფრო გვიანობამდე, იმიტომ რომ ვარ პერფექციონიზმით შეპყრობილი და მიყვარს, როცა ცხოვრებას ვირთულებ. აი, იმიტომ რომ როგორ გეხსენებათ, მაქვს უკვე ონლაინ კურსები წამწამის დაგრძელებაზე, ლამინირებაზე, მაგრამ რატომ უნდა გავაგრძელო იმ ძველი ინფორმაციის მიწოდება, როცა შემიძლია რომ გავიჩინო ახალი თავსატეხი, ჩავწერო ვიდეო გაკვეთილები, ყველაფერი აბსოლუტურად თავიდან. დავამონტაჟო, მოვამზადო, დავჭრა, ავაწყო, ჩავწერო ვიდეოები და მერე ეს ყველაფერი ავტვირთო საიტზე. დავწერო ამ ვიდეო გაკვეთილების აღწერილობა და აბსოლუტურად ყველაფერი. დავალებები დავუწერო, გავუწერო მოსწავლეებს. უკვე მოყოლითაც დავიღალე. მაგრამ ეს ვარ ის ვინც ვარ, არ შეიჩნიოთ ჩემი თმო. უბრალოდ არ შემიძლია, როცა გადის რაღაც პერიოდი, 6 თვე, ერთი წელი თუნდაც, ხვდები რომ იმ სფეროში, იმ ცოდნას აღარ ვფლობ, უფრო გაღრმავებული მაქვს ცოდნა, უამრავ კურსს ვყიდულობ ყოველდღიურად, გუშინ ვიყიდე სისწრაფის კურსი დაგრძელებასთან დაკავშირებით. არა, ორი დღის წინ. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ახლა ვზივარ, ვწერ, ჯერ ვარ მარტო დაწერაზე. და წინ მაქვს უამრავი სამუშაო და არ დაგავიწყდეთ, ამ პერიოდის განმავლობაში ვაგრძელებ უფრო შედარებით ლაითად, მაგრამ კონტენტის დადებას, სტორითელინგებს. ასევე ვარ ჩაწერილი ერთ ძალიან დიდ კურსზე, მასშტაბურ კურსზე ივლისის თვეში. ამის პარალელურად მყავს მოსწავლეები დაგრძელებაზე და საბაზისო და კვალიფიკაციის ამაღლებაზე და შესაძლოა ლამინირებაზეც დამემატოს. ეს ყველაფერი მოხდება ამ ერთი თვის განმავლობაში, არ დაგავიწყდეთ. რადგან აგვისტოში მაქვს სრულიად სხვა გეგმები და აგვისტოში ვერ ვიმუშაობ ფიზიკურად, ისე როგორც მე მინდა და ვერ მივიღებ მომხმარებლებს. ასევე სექტემბრამდე ვხურავ ჩემს ოფლაინ კურსებს, ანუ მხოლოდ ონლაინ მაქვს. და ამ ყველაფერთან ერთად ის ახალი კურსიც დავემატა, რომელიც ვიყიდე და უნდა ვისწავლო და პლუს გრანდიოზული კურსი. ხო, არ ვიცი, ძალიან მიყვარს, როცა ყველაფერს ერთად დავიყრი ხოლმე თავზე და ეხლა ეს ერთი თვე მომიწევს ღამეების თენება, მაგრამ ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მენდობა თვალ დახუჭული და არ აინტერესებთ რას ისწავლიან და როგორ ისწავლიან და კიდევ ცქრის პირდაპირ ყიდულობენ კურსებს. ანუ არ ვიცი, ძალიან მადლიერი ვარ. დიდი მადლობა ესეთი ნდობისთვის და ეს მაძლევს კიდევ უფრო მეტ და დიდ მოტივაციას. არ აინტერესებთ აღწერილობა, რამდენ ხანში იწყება, როდის იწყება, რა იქნება. უბრალოდ მირიცხავენ თანხას და მორჩა. სრულიად არიან მონდობილი ჩემზე. და მე მაძლევს ყველაფერი უდიდეს მოტივაციას, რომ არა უბრალოდ კურსი გავაკეთო, არამედ დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი მიმდევრობით და ესეთი სტილის კურსი საქართველოში არ არსებობს და მით უმეტეს მსოფლიო ბაზარზე მსგავსი საბაზო კურსი მე არ მინახავს და ხო გეუბნებით, არც კი გამივლია ესე დალაგებულად, რომ ყველაფერი აბსოლუტურად არის ერთ კურსში მოცული. რამდენიმე თემისა, რაც კვალიფიკაცია ამაღლებაში შედის, აბსოლუტურად ყველაფერი ნულიდან. აი, ცოტა წარმომადგენელი რომ შეგექმნათ, რას ვგულისხმობ. აქ იქნება ისიც კი მოცემული, როგორ დავალაგოთ თითები, დიდების მოძრაობა და ასევე როგორ დავჯდეთ სწორად, რომ ესე ჩემსავით პრობლემები არ შეგექმნათ შემდეგ ზურგის და არ მოგიწიოთ უამრავი მასაჟის ჩატარება. როგორ დავიწყოთ ყველაფერი სწორად, ეს არის შაბლონი, გეგმა გამზადებული და პლუს, რა თქმა უნდა, წვდომა გაქვთ ძალიან დიდი დროით ამ კურსებზე. ანუ დაგავიწყდა რამე, ჩახედე. გარდა ამისა, დავალებები, მუდმივი დავალებები. ამიტომ არ ვფიქრობ, რომ ეს კურსი არის სუსტებისთვის ნამდვილად. აი, სიმართლე გითხრათ, ეს კურსი და ამ კურსში არის ბევრად უფრო მეტი დავალება, ბევრად უფრო მეტი თავსატეხი, ვიდრე ისე რომ მოხვიდეთ ჩემთან და შეისწავლოთ. აი, გავლილი მაქვს ხო გეუბნებით ტრენერობის კურსები საერთაშორისო დონის უამრავი და ამდენი დავალება იქ არ ყოფილა და ასე სიღრმისეულად მე არ მისწავლია. ეს ყველაფერი არის ჩემი გამოცდილებიდან შეგროვებული, დამატებული იმ საბაზოს, რაც რეალურად გჭირდებათ და რაც ყველაზე საჭიროა. ბოდიში ესეთი თმისთვის, მაგრამ ისეთ დროს ვწერ ამ ვიდეოს, რომ სხვანაირად უბრალოდ არ შეიძლება და ეს არის ჩემი რეალობა და არა უშავს. მეც ადამიანი ვარ. მეც უამრავი საქმე მაქვს დღის განმავლობაში და ეს არის ის დრო, როცა მშვიდად შემიძლია დავჯდე და ვაკეთო ჩემი საყვარელი საქმე და სწავლება ხო საერთოდ უსაყვარლესი პროფესია გახდა ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს პროცესი და ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ ამით. განსაკუთრებით, როცა რაღაც ისეთს ვქმნი, რომელიც ჯერ ვფიქრობ, რომ ესეთი მასშტაბური მართლა არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში მე არ ვფლობ ამაზე ინფორმაციას. მადლობა რომ მიყურებთ და მენდობით.